ასევე ამ მომრჩევლის დაბრუნება. მოგესალმებით, დიანა, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. ამ აქციებს რაც შეეხება საზოგადოებას ყოველთვის აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი ნებისმიერ თემაზე. წინა საარჩევნო პერიოდში მსგავსი ტიპის სამოქალაქო აქტივობა, ეს უკვე არის მოქალაქეთა ჯგუფების თუ გაერთიანების კეთილი ნება და სურვილი და ბუნებრივია, რომ ნებისმიერი ფორმა ჩვენი ხელისუფლებისთვის არა მხოლოდ გარკვეული აქციები, რომელიც შეიძლება თანხვედრაში იყოს ჩვენს თემატიკასთან და შეხედულებებთან, არამედ საწინააღმდეგოსაც არ შეგვიშლია ხელი არასდროს თქვენ ეს იცით და შესაბამისად მსგავსი ტიპის აქციები ალბათ არის ის საზოგადოებრივი ცხოვრება, რაც უფრო აქტიური იქნება მსგავსი ტიპის ცხოვრება საქართველოში. ვფიქრობ, რომ მით უკეთესი იქნება პირველ რიგში როგორც ხელისუფლებისთვის, პირველ რიგში ასევე ოპოზიციისათვის, იმიტომ რომ აქციები ზოგადად და საზოგადოების ხელისუფლება რას დაინახავს ამით? ოპოზიცია გასაგებია, თქვენ გინდათ ოპოზიციას დაანახოთ, თქვენი მომხრეთა რაოდენობა მაგალითად, ან საკუთარ ამომრჩევლოს, მაგრამ არ ვიტყოდი რომ ეს ჩვენ გვინდა საზოგადო დოებრივი მოძრაობების იქნება თუ აქტივობის დროს ყველამ უნდა მიიღოს იქიდან შესაბამისი ინფორმაცია. აქედან გამომდინარე ამ აქციებზე რაც გაჟღერდება, რაც იქნება ასე ვთქვათ გამოხატული, ალბათ ყურაცაღები იქნება როგორც ხელისუფლებისთვის, ისე ოპოზიციისთვის და ისე თვითონ საზოგადოებისთვის. ამდენად საარჩევნო პერიოდში საზოგადოებრივი აქტივობა, მე მგონი, ეს ძალიან კარგია, რომ მსგავსი ტიპის აქტივობა მკვიდრდება საერთოდ საქართველოში. ბატონ ლევან, ყოველდღიურად ქართული ოცნების ოფისში ჩვენ ხედავთ ლიდერების შეკრებას. ძირითადად ავტოპარეხიდან ამომავალი მანქანებით ხვდებით ხოლმე, რა მასშტაბისაა ეს შეკრება, თუმცა ასევე ხედავთ იმ ლიდერებს, რომლებიც პარტიის წინ აყენებენ მანქანას და არა პარტიის, ესე ვთქვათ, ოფისისვე ავტოფარეხში. ისინი მედიასთან აკეთებენ ხოლმე განცხადებებს. აი, მთელი ამ დღეების განმავლობაში რა გამოიკვეთა მთავარი? ფიქრობ თუ არა, რომ ისევ კარგად იმუშავებს მესიჯი, რომელსაც ჩვენ ხედავთ თქვენი ლიდერების, შესაძლოა უშუალოდ თქვენი არა, მაგრამ ოცნების ლიდერების განცხადებებში, რომ ბოროტება კარს მოგდგომია, რომ ისინი ცუდები იყვნენ და რომ აი ცუდებთან შედარებით ჩვენ ვართ უკეთესები. თუ შეიძლება პატარა შესავალს გავაკეთებ, ანალიზი რომ გავაკეთოთ არსებული სიტუაციის, მე ვაფასებ ესე, რომ მოსახლეობამ ბევრ იმ ნაბიჯზე, რომელსაც ის ართული და სწორად შესაბამისი პასუხი გაქვცა ამ არჩევნებში და მივიღეთ ის ციფრები, რაც მივიღეთ. და ფაქტია, რომ ჩვენ ამ ხარდაჭერილმა კანდიდატმა პირველ ტურშივე ვერ გადალახა, ასე ვთქვათ, ის ბარიერი, რომ გამარჯვება მოეპოვებინა. ეს არის ძალიან კაფიო მესიჯი, მე ამაზე განცხადებებიც გავაკეთე. რამოდენიმე თემა არის ჩემი აზრით, რომელიც მნიშვნელოვანია, რომელზეც გაბრაზებულია სავარაუდოდ ნაწყენია, როგორც გინდა ისე ვთქვათ, ჩვენი მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი და ამაზე ამითი დაგვსაჯა, რაც მიღებულია და უნდა ვიყოთ ადეკვატურები და უნდა ვთქვათ ის, რომ ჩვენ ეს ძალიან კარგად გავიგეთ. ეხლა მნიშვნელოვანია ამის ტრანსფორმაცია ქმედებებში განვახორციელოთ. იქნება ეს სამართლიანობის თემასთან დაკავშირებით, იქნება ეს ისეთ თემებზე, როგორიც არის მარიხუანა, იქნება ეს ისეთ თემებზე, როგორიც არის კეთილდღეობისაკენ რაღაც უფრო სწრაფად გადადგმული ნაბიჯები, სოციალური თემები და ასე შემდეგ. თუმცა ამაზე ძალიან ბევრს მუშაობთ ისედაც, მაგრამ ფაქტია, რომ საზოგადოება ის გამოც დაგსაჯეთ იმის შეცვლას ასწრებთ პირველიდან მეორე ტურამდე. მე ვფიქრობ რომ საზოგადოების ეს დასჯა იყო სწორედ გაფრთხილება 20 წლის არჩევნებისთვის. მე ესე ვფიქრობ, ეს არ იყო წმინდა საპრეზიდენტო, ჩემი ანალიზი ესეა. ანუ შურისძიების ყურვილი პირველი ტურის შემდეგ ჩაქრებოდა იმ ადამიანებში, რომელსაც თქვენი დასჯა უნდოდა, თქვენი როგორც მართველი გუნდის და არა პერსონალურად თქვენ, იმიტომ რომ მე მაგალითად მართლა მინდა ვთქვა კომპლიმენტად, შეგიძლიათ მიიღოთ, თქვენ მაინც გამოირჩეოდით გუნდის წევრებიდან თქვენი განცხადებებით, მაგრამ თქვენ ხართ აი ამ კოლექტიური ქართული ოცნება და თქვენი აზრით აი ამ ქართული ოცნების მიმართ დასჯის სურვილი გაუქრებოდა პირველ ტურის შემდეგ 2020-მდე გადადებს ამას? მე ვფიქრობ ესე, რომ ეს იყო გაფრთხილება 2020-ისთვის. რა თქმა უნდა, მე არ ვფიქრობ იმას, რომ მოსახლეობამ რახან ეს გამოხატა, ის ელოდება ადეკვატურ რეაქციას ჩვენგან. ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვერ მოვასწრებთ ორი კვირის განმავლობაში და არც არის ეს თვითმიზანი და მიზანი, თუმცა ჩვენ ნამდვილად ვაპირებთ ძალიან კაფიოდ უთხრათ მოსახლეობას, თუ რა იქნება შესაძლებელი ჩვენ
ქვეყანაში პირველ რიგში. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მე უბრალოდ მინდა რომ თხოვნით მიმართო მოსახლეობას. ეს ჩათვალეთ რომ არის ჩემი პირადი თხოვნა იმ ადამიანების მიმართ, ვინც შეიძლება რომ ვისთვისაც შეიძლება ესეთი თხოვნა იყოს საინტერესო და ყურადსაღები. მე უბრალოდ მინდა ვთხოვო რომ ჩვენი დაჟი სურვილი არ გადაიზარდოს ქვეყნის დაჟის სურვილში. აი ეს მინდა ვთხოვო უბრალოდ და პირველი აი ამ გაბრაზებული მუხტის შემდეგ დაგსვაჯე ჩვენ და არა ქვეყანა. რატომ ფიქრობთ რომ ვაშაძის პრეზიდენტობით დაიშჯება ქვეყანა? იქნება ახსნათ. მე გეტყვით იმას რომ ჩვენ გვაქვს რესურსი ჩვენ თავში იმისათვის და ამ ადეკვატურობას ჩვენ მე მგონი კარგად ვაჩვენებთ და სწორედ ის თემა რომ ქართული ოცნება მოწადინებულია რომ ზუსტად დაინახო სურათი ამარჩევნებშიც გამოვლა. ამარჩევნების მერე ხედავთ ქვენ რომ ჩვენ ვართ მობილიზებული. ამარჩევნების შემდეგ ჩვენ ხედავთ რომ ჩვენ დავინახეთ რომ მართლაც და ბატონო ლევანი იქნებ ჩვენ ხართ მობილიზებული უბრალოდ იმისთვის რომ არ გინდათ ხელისუფლების დაკარგვა ან არ გინდათ ამ კონკრეტული პოზიციის დაკარგვა, ისევ გინდათ გამარჯვება და რაში მარწმუნებთ თქვენ რომ ეს გაგრძელდება იმ 2 დეკემბრის ან 25 ნოემბრის შემდეგ? ძალიან კარგი კითხვაა და გეტყვით, ეხლა ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც აძლევს დაპირებებს მოსახლეობას, მე შემდგომში ბუნებრივია რომ იბრძვის ხელისუფლების შენარჩუნებისათვის სწორედ იმიზნით და ეს უნდა იყოს თავარი მიზანი ხელისუფლების შენარჩუნების, რომ რაც დაპირდი უნდა შეუსრულო ამ მორჩეულს. ეს არის თავარი თემა. ამიტომ ეხლა აქ მე მგონი ეხლა პოლიტიკური ბატალიები და პოლიტიკური თემა და არჩევნები არის ყველაზე ასე ვთქვათ პიკი პოლიტიკური აქტივობის. ბუნებრივია რომ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა ცდილობს რომ ხელისუფლების ის გავლენები რაც შეიძლება მას შემდგომში ასე ვთქვათ დაეხმაროს და ჩვენ ფიქრობთ რომ დაეხმაროს იმ მიზნის მიღწევაში რაც დასახა, ის უნდა შეინარჩუნოს და ჩვენ ფიქრობთ რომ კანდიდატი რომელიც არ არის ჩვენი პირდაპირი ასე ვთქვათ პარტიული კანდიდატი, მაგრამ არის კანდიდატი რომელსაც ჩვენ ხარს უჭერთ, იმიტომ რომ ვიზიარებთ იმ ღირებულებებს და იმ განცხადებებს რომლებიც კეთდება, ბუნებრივია რომ ჩვენ ვთვლით რომ ეს ქვეყნისთვის იქნება უკეთესი. აი ამას მინდა რომ უბრალოდ ადამიანებს და ჩვენს მოქალაქეებს და მომხრეებს და არამომხრეებსაც მოუწოდოთ. არიყო, არიყავით თქვენ ყველანი განწყობილი რომ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლად ქცეულიყო ეს ამ პოზიციისთვის, ამ პოსტისთვის ბრძოლა. მეტიც, თქვენი პარტიის ლიდერი იმასაც კი ამბობდა, რომ წაიღოს ოპოზიციამ, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ჭარბად ვართ, ყველგან ვართ, სულ ჩვენ ვართ და მოდი წაიღოს ეს პოსტი ოპოზიციამ. აი, სხვა ოპოზიციისთვის ემეტებოდა. აი რა, როდის შემდეგ გაჩნდა ესეთი სიკვდილ-სიცოცხლის ბრძოლის საკითხი? აი, თქვენი ერთ-ერთი ლიდერი, ვატო შაქარიშვილი ასეთ რამეს ამბობს, რომ აი ბოროტება კარს მოგვადგავა. აი სად დაინახეთ? როდის დაინახეთ? თუ ასე იოლად სიგრილით უყურებდით ამარჩევნებს და რულეტკის თამაშ შევადარე, აი რაღაცა გარისკეთ რომ სხვისთვის დაგეჭირა მხარი. შეგახსენებთ რომ განცხადებების ქრონოლოგია შეგახსენებთ თუ შეიძლება რომ ეს განცხადება რომელიც თქვენ გააჟღერეთ ეხლა იყო გაკეთებული მაში როდესაც ჯერ კიდევ არ იყო ასე ვთქვათ კანდიდატები და ასე შემდეგ. ჩვენ თქვით რომ ან არ დაუჭერთ არც ერთ კანდიდატს მხარს და ასე შემთხვევაში გამოიმართოს ბრძოლა ოპოზიციურ კანდიდატებს შორის თუ არ დაუჭერთ არავის ხარს ან არ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი. მერე ჩვენ თქვით რო შესაბამისად ჩვენ შევხედავთ კანდიდატებს, დავაკვირდები და მე მივიღებთ გადაწყვეტილებას, მაგრამ რადგან მართლმა გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება რომ უნდა დაუჭიროს მხარი ერთ-ერთ კანდიდატს, ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილს, ბუნებრივია რომ ის უკვე ჩართულია პროცესში. ამიტომ ასეთ შემთხვევაში მე მგონია რომ ლოგიკური თანმიმდევრობით მიდის ეხლა პროცესები და რაც შეეხება ეხლა ბოროტებას და საშიშროებას, მე ვიტყოდი შემდეგს რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ჩვენზე გაბრაზება ქვეყანაზე და საკუთარ მოსახლეობაზე და საკუთარ შვილებზე გაბრაზებაში არ უნდა გადაიზარდოს და მე ნამდვილად ძალიან კაფიოდ ხედავ იმას და ჯერა იმისი რომ მოსახლეობა არ კარგავს არაზროს არც სულს და არც კარგს. მე დარწმუნებული ვარ, მე მზად ვარო თქვენთან მოვიდე არჩევნების მერე ეთერში, დარწმუნებული ვარ რომ ესე ჯერა რომ არჩევანი მაინც გაკეთდება სალომე ზურაბიშვილის სასარგებლოდ ამ არჩევანში, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ. ოცნებად კითხავთ ასე რომ არ იყოს რა რეალობას მივიღებთ. მანამდე მინდა ვკითხოთ, თქვენ პარტიის ლიდერს მუდმივად უყვარდა მასზე საუბარი როგორც ჭარბი ნდობის მქონე პირზე. ის ყოველთვის საკუთარ თავს აღიქვამდა მთავარ ბენეფიტად და
ვთქვათ, პრივილეგიად ან ხმების მოზიდვის მთავარ რესურსად ამ პარტიაში და ის ყოველთვის მაშინ ჩდებოდა ხოლმე, როდესაც ფიქრობდა, რომ ამით ის საკუთარ გუნდს გააძლიერებდა. ასე იყო ამარჩევნების წინაც, როცა ის ჩაერთო, გამოჩნდა რამდენჯერმე ზურაბიშვილთან ერთად, მისცა ორი ტელეინტერვიუ. პირველი, გასაგებია, რომ თქვენ შიდა საუბრებს ახლა არ მოყვებით საჯაროდ, მაგრამ მაინც საინტერესოა პირველი ტურის შედეგების შემდეგ ეს მისთვისაც და მთელი გუნდისთვისაც რა ტიპის გაკვეთილი იყო, რა დაინახეთ და თავი რა შეცდომას თქვენ კი და ახსენეთ იქ რაღაც დეტალები, რის გამოც შეიძლება ასეთი შედეგი დაგემსახურებინათ, მაგრამ აი მთავარი გუნდი ლიდერები რაზე შეთანხმდით, რომ რის გამო დაისაჯეთ? გააქვთ ამაზე პასუხი? პირველი მთავარი ქმედება და მთავარი ანალიზი რითიც დაიწყო და ეს მარტო შიგნით განხილვა არ ყოფილა, ეს საზოგადოებამაც კაფიოდ დაინახა, იმიტომ რომ ჩვენ კაფიოდ გამო მართველი გუნდის თუნდაც პარტიული ცხოვრების შიდა განხილვები, რა თქმა უნდა, ეს არის შიდა განხილვები, რაზის საფუძველზეც დასკვნები კეთდება, მაგრამ საზოგადოებამ კარგად უნდა იცოდეს, თუ მართველი პარტია რა დასკვნებს აკეთებს. მთავარი დასკვნა, რაც გააკეთა ჩვენმა გუნდმა, მართველმა გუნდმა, ეს იყო თვითკრიტიკით დაწყება სწორედ ამ შედეგების. აქ არ ყოფილა თუნდაც იგივე შიდა განხილვები. მაგრამ ასეთი თვითკრიტიკული არ იყვნენ არჩევნებამდე ერთი დღით ადრეც კი? მე იცით რა, ეხლა ნამდვილად ძალიან რთულია რაღაც ეტაპებზე ისაუბრო. უკაცრავად ლევან, შეგაწყვეტინებთ ერთხელ და შემდეგ მოგცემთ საშუალებას გვიპასუხოთ. აი ის ივანიშვილი, რომელიც მაგალითად მე პირადად ვნახე პრესკონფერენციაზე ქართული ოცნების ოფისში, რომელსაც მე წესწრებოდი, იყო სრულიად სხვა და ვიდეო მიმართვის ივანიშვილი იყო ორი სრულიად სხვადასხვა ადამიანი. გეტყვით შემდეგ, ესე იგი, ერთი ის, რომ ეს პროცესი არ არის არჩევნების მეორე ტურიდან დაწყებული. ვიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პარტიაში, პარტიის თავმჯდომარედ, სწორედ იმ მიზნით, რომ ის თვითკრიტიკა, რაც არის და ის ცვლილებები და მნიშვნელოვანი ცვლილებები, რაც არის გასატარებელი პარტიულ ცხოვრებაში, არის სასწრაფო დასაწყისი და ეს დასაწყები და ეს პროცესი დაიწყო მაშინ. ამ პროცესს ბუნებრივია არჩევნების დროს მიღებული შედეგები გაჩვენებს, თუ რა ეტაპზე არის საზოგადოების დამოკიდებელი, ყველაზე მკაფიოდ გაჩვენებს არჩევნების შედეგს. ეს არის ყველაზე უტყუარი მაჩვენებელი და ბუნებრივია, რომ იმ მსჯელობას, რომელიც დაწყებული იყო მთელ ამ პერიოდის განმავლობაში, დაერთო რა თქმა უნდა ეს შედეგები და ამ შედეგებზე ჩვენ გვქონდა საკმაოდ, მე ვფიქრობ, რომ ადეკვატური ანალიზი გაკეთებული, რაც გამოვიტანეთ კიდევაც საზოგადოებაში. იცით რა, ის საშიშროება რა არის და როგორ არის და რა ძალას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა, მე მგონია, რომ ძალიან ბევრჯერ ნათქვამია, უკვე გათავისებულია და საზოგადოებას ძალიან კაფიო დამოკიდებულება აქვს ამასთან დაკავშირებით. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდება. მაგრამ ამ ძალამ, რომელსაც თქვენი პარლამენტის თავმჯდომარე და ჩვენი ყოველას პარლამენტის თავმჯდომარე არ მინდა ესე გავყო, მაგრამ თქვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი თავში წამორტყმით და მსგავსი ტერმინებით რომ ესაუბრებოდა, იმ პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც ხუთი კაცითა პარლამენტში წარმოდგენილი და ალბათ ძიძე ჩამოსათვლელი ლიდერებით, მოახერხა და მისი კანდიდატი ფაქტობრივად თანაბარია ამხელა რესურსების მქონე პოლიტიკური ძალის მხარდაჭერილ კანდიდატთან. ასე რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეხა ალბათ გავმეორდები, მაგრამ ვიტყვი, რომ საზოგადოება მისცა რეაქცია ჩვენს ერთის ხრივ დაშვებულ შეცდომებზე და მივიღეთ ეს შედეგი, მეორეს ხრივ რა თქმა უნდა ის ფონი, მე ესე ვიტყოდი, არაკორექტული პოლიტიზირებული ფონი ბუნებრივია, რომ საზოგადოების აღქმას კიდევ უფრო მეტად ამატებს გარკვეულ პრობლემებს. ამას ჩვენ ვერ გავექცევით და ეს უნდა ვთქვათ, რომ ესეა. ობიექტური შეფასება უნდა იყოს. ჩვენ თუ ვამბობ და ვაღიარებთ, რომ იყო გარკვეული შეცდომები, მნიშვნელოვანი შეცდომები, რამაც ეს შედეგი მიგვაღებინა, საზოგადოებამ აგრეთვე უნდა იმსჯელოს იმაზე, რომ თუ კი ხდება მედია სივრცე იქნება, საზოგადოებრივი სივრცე იქნება თუ ასე შემდეგ, საღი შეფასებები უნდა გააკეთოს.
ვიცით რა არის მნიშვნელოვანი, დიანა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკაში ნელა წლიდან წლამდე დამკვიდრდეს უფრო მეტად ცივილიზებული ფორმები პოლიტიკის წარმოების. რა ჩვენ ვიხილეთ ახლა სალომე ზურაბიშვილის მიმართ ის გამონათქვამი, ბუნებრივია, რომ ეს არის არაკორექტული პოლიტიკური კომუნიკაცია და ამას უნდა მიეცეს შესაბამისი საზოგადოების ხედვა. ჩვენი მხრიდან კი არა, საზოგადოების მხრიდან. ჩვენ თუ რამეს არასდროს გავაკეთებთ ჩვენს ქმედებას, ეს არის მნიშვნელოვანი. უბრალოდ რაღაც დამკვიდრდა ისეთი სამწუხაროდ რაღაც აი ამ დინამიურ ძალიან ისეთ ტემპში დამკვიდრდა ფორმა, როდესაც ფორმა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე შინაარსი ძალიან ხშირ შემთხვევაში. ჩვენ ყველანი ფორმაზე, სალომე ზურაბიშვილზე მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში. კამპანიის წარმოების დროს თქვენ იცით ამ დარგის სპეციალისტი ხართ, რომ ფორმები გადამწყვეტია ასევე. არ, მე ვიტყოდი იმას, რომ უნდა იყოს ადეკვატური შეფასება იმის, რომ რა საშიშროება დგას, იცით რა საშიშროება დგას? საშიშროება დგას იმის, რომ მაგალითად ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ფუიეშმაკს და გახდეს, ესე რა ქვია, პრეზიდენტი, ესე ვიტყოდი, ხო? შესაბამისად ეს ნიშნავს ქვეყანაში მუდმივი პოლიტიკური არაკორექტული დაძაბულობის ველის შექმნას. ეს არის მთავარი პრობლემა. გეტყვით რატო? ის თუ გახდება თუ არ გახდება პრეზიდენტი, ის ხომ ქართული პოლიტიკის ნაწილია. ის რას დააშავებს ისეც იმპოზიციიდან თქვენივე ლოგიკას რომ მიყვეთ, რასაც ვერ გააკეთებს როგორც პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი. ანუ რატომ უყურებთ ასე დრამატულად? აი რა შეიძლება დააშავოს? მოყვებით კითხვაზე და გათენდა მეორე დღე გამარჯვა ოპოზიციის კანდიდატმა, როგორც თქვენ იტყვით. ხო, უფრო მარტივია მაგალითებზე ვიმჟელოთ. გავიხსენოთ ის პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის პარტიის წარმომადგენელი იყო პრეზიდენტი ქვეყანაში და იყო მოსული მართველი ზალა ქართული ოცნების სახით. აი რა საშავებდა? თქვენს მიერ წარდგენილი მთავრობა წარადგინა პარლამენტში. მე გავიხსენოთ ეს რა იყო. შეგიძლიათ მხოლოდ ვეტო გაიხსენოთ, რომელიც ასევე განმეორდა მარგველაშვილის დროსაც. არა მარტო ვეტო, აქ არ არის პოლიტიკური ცხოვრების ნაწილი ხდება და თუ კი პოლიტიკური ცხოვრება არ იქნება ჯანსაღი, ოპონირება რა თქმა უნდა. ქვეყანაში დღეს რეალურად, მე რომ გითხრათ, არ არის ჯანსაღი ოპოზიცია, რომელიც ოპოზიციური ძალა, რომელიც პროფესიონალურად იმუშავებდა როგორც ოპოზიცია. და ჩვენი გუნდის სიმართლე გითხრათ, ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ჩვენ თავში ვიპოვოთ შიგნით აი ამ საღიმსჯელობის ფორმატები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქვეყანას დღეს ყველაზე მეტად ჭირდება არაკორექტური პოლიტიკური დაძაბულობა, არამედ ჭირდება რეალური ოპოზიცია. ოცნების ხელიც ურევია იმაში, რომ ის მუდმივად თავარ ოპონენტად კვეთდა სწორედ ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ ძალიან ადვილი იყო მასთან შედარებით საკუთარ უპირატესობაზე ესაუბრა, უფრო ამან სულ არ იმუშავა, როგორც კოკა ყოველთვის წყალს არ მოიტანს, ასე დაგემართა. მე მგონია რომ ამისი მიზანმიმართული მცდელობა არ ყოფილა, მაგრამ თუ კი ესე გამოვიდა რეალურად, მე ვთვლი, რომ ეს გარკვეულწილად იყო ერთ-ერთი ის ხარვეზი, რის გამოც მოსახლეობამ სწორედ ეს შედეგი მოგცა ჩვენ არჩევნებში. მე შეგვიძლია ბატონ ლევან, შიდა კვლევები არსებობს, იმიტომ რომ მაგალითად ასევე ხარვეზებზე და შეცდომებზე, რომელიც შესაძლოა საარჩევნო კამპანიის დროს ან კანდიდატის შერჩევის დროს, არ ვიცი, ფაქტია, რომ შედეგმა ეს აჩვენა იყო დაშვებული, მათ შორის თქვენი პოლიტიკური გუნდისთვის ერთ-ერთი მთავარ უკვე მერამდენე არჩევნებზე პრობლემად არის ქცეული exit პოლები. იმიტომ რომ თქვენ უკვე მეორე კანდიდატს თქვენი გუნდის შიგნით ან მხარდაჭერას არ აქვს მნიშვნელობა, ულოცავთ ისე, რომ CSKO სხვა ტიპის შედეგს დებს, ასე მოხდა მაგალითად ნარმანიას შემთხვევაშიც. მაშინ ის იმედის ჩატარებული კვლევა იყო, მაგრამ ფაქტი იყო, რომ თქვენს მიერ ნდობა მიცემული და მე ვიყავი მაშინ ქართული ოცნების ოფისში, მხოლოდ ეს არხი იყო ჩართული და აქედან გამომდინარე იყო ის მილოცვებიც და აჟიოტაჟიც. ანუ ამ ტიპის შეცდომაც თუ დაინახეთ და დღეს თუ გაქვთ სხვა ტიპის კვლევით ორგანიზაციებთან კომუნიკაცია. რაც შეეხება ამ თემას, მე ვთვლი, რომ სწორედ ეს ნაწილი არის პოლიტიკური კულტურის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც ქვეყანაში მთლიანობაში უნდა დაიხვეწოს. ჩვენ თუ გვინდა წინ წასვლა და პოლიტიკური ცხოვრება გახდეს რეალურად უფრო მეტად საღი და ერთ-ერთი ნაბიჯი სწორედ ამიტომ გადადგა ქართულმა ოცნებამ, არათ
თავისი კანდიდატის დასახელების თვალსაზრისით, დამეთვლის ხათაშორის რომ დღეს რაც ხდება პოლიტიკურ ველში, ქვეყნისთვის, მოსახლეობისთვის და პოლიტიკური ძალებისთვის არის ძალიან დიდი გამოწვევა და არის საკმაოდ კარგი გაკვეთილი და წინ გადადგმული ნაბიჯი. თუნდაც ის რომ ჩვენ დავინახეთ რომ პოლიტიკური პარტიები რომელსაც მანამდე უყურებდით აბსოლუტურად სულ სხვა თვალით უცებ აღმოჩნდნენ რომ ოღონდ ქართული ოცნება დამარცხდეს და პირდაპირ ვიტყვი რომ ქვეყანაზე გაბრაზება გამოუვიდათ, რაც მე ვთქვი მოსახლეობას რაც თხოვე რომ ჩვენზე გაბრაზება ქვეყანაში გაბრაზებად არ გადაით გაბრაზებაში არ გადავიდეს, პოლიტიკურმა პარტიებმა სამწუხაროდ ცუდი მაგალითი აჩვენეს მოსახლეობას და ისინი სწორედ ჩვენთან ჩვენზე გაბრაზებულები რატომღაც ქართული ოცნების ნავში აღმოჩნდნენ. მე ვთვლი რომ ეს ძალიან დიდი ტრაგედიაა, იმიტომ რომ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს არჩევნებამდე რასაც ვამბობდი მე რომ სამწუხაროდ სწორედ ახალი თაობის პოლიტიკოსები არიან მოსასვლელები უფრო აქტიურად და უფრო მეტი რამ უნდა ვთქვათ ჩვენ პოლიტიკურ ველში, იმიტომ რომ ხედავთ რომ ის რაც აქამდე ხდებოდა უფრო მეტად იყო ერთმანეთში ერთმანეთში ირაკლი კობახიძე, მაგრამ რა ტიპის პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებას უწყობს ხელს? ამაზე შეგვიძლია ასევე ბევრი ვისაუბროთ და ვიდაოთ. ანუ ვისაუბროთ იცით რაზე, რომ ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ რეალურად ეს ნაბიჯები თქვენ ეგზიტ პოლებზე მკითხეთ და მე ამას მოვაყოლე ეს თემა, რომ ეგზიტ პოლები არის სწორედ ის ნაწილი, რომელიც არის პოლიტიკური კულტურის შემადგენელი და კომუნიკაციის. ჩვენ როდესაც ეგზიტ პოლებზე ვსაუბროთ, ეგზიტ პოლები თუ კი ხდება მხარეებს შორის პოლიტიკური დაძაბულობის გაძლიერების ან ეგზიტ პოლები თუ ხდება პოლიტიკური გავლენების ნაწილი, ეს უკვე არის პრობლემა. და ჩვენ უნდა მივიდეთ იმ ეტაპზე, როდესაც ეგზიტ პოლი, მე თუ მკითხავთ, ეგზიტ პოლები არის საერთოდ, ეგზიტ პოლების მთავარი თემა არის ეს შიდა პოლიტიკური გუნდებისთვის სამუშაო ნაწილია, მათ უნდა იყოს. კარგი, და ამიტომ გეკითხებით, ახლა თუ გაქვთ ასეთი ტიპის კვლევები და რა საჩვენებს ის თქვენთვის სასარგებლო სურათს? მე გეტყვით, რომ ჩვენთვის სასარგებლო სურათი არის ის, რომ მოსახლეობა დღეს კაფიოდ დგას ორი არჩევანის წინაშე. რეალურად ერთი არჩევანი არის ხელისუფლება, რომელზე ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს და იცის რომ ეს არის დანაშაულებრივი რეჟიმი იყო და ახლა აღარ გამეორდები რომ მე პირადად დღემდე იმაზრის ვარ როგორც კი მოვედი პარლამენტში, მაშინ მე ვთქვი რომ ის უნდა გასამართლეს ნაციონალური მოძრაობა როგორც რეჟიმი და პოლიტიკური პარტია უნდა იყოს გასამართლებული და ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ მოსახლეობას უფრო მკაფიო შეხედულებები ექნებოდა, ბევრი თემა გაიხსნებოდა და ის მსჯელობა დასრულდებოდა სწორედ ის. მეორე მხრივ არის ხელისუფლება, რომელიც აკეთებს ძალიან ბევრს, კი შეცდომებს უშვებს, ჩვენ ვაღიარებთ ამას და ვამბობთ რომ ჩვენ ამ შეცდომებს არათუ გამოვასწორებთ, კიდევ უფრო წინ წავიყვანთ ქვეყანას. უნდა მოსახლეობა უნდა აირჩიოს უბრალოდ ეხლა, აი რეალურად ეს ორი არჩევანია. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ორ არჩევანს შორის ნებისმიერი მოქალაქისათვის რომელიც მივა საარჩევნო ყუთებთან და შევა შემოსახაზად აი ფარდა გადაწეულ ასე ვთქვათ ადგილას თავისთავთან დარჩება მარტო, მე დარწმუნებული ვარ რომ თუ კი ვინმე ჩვენზე არის გაბრაზება, ამ გაბრაზებას ქვეყანაში გაბრაზებაზე არ გადაიტანს და კარგად დაინახავს სად არის პროგრესის და მსჯელობის და უფრო ორი ადეკვატური მსჯელობის ველი და სად არის ველი, სადაც არ უნდა შევიდეს და არ უნდა დაბრუნდეს უბრალოდ ქვეყანა. ნახოთ, რას გადაწყვეტს მოსახლეობა, რამდენად ასე ვთქვათ დაიჯერებს თქვენს ან სხვა ტიპის არჩევანს გააკეთებს. დიდი მადლობა ლევან კობერიძეს, ის ქართულ ოცნებას წარმოადგენს. რეკლამის შემდეგ მურმან დუმბაძე იქნება ჩვენი სტუმარი. დროებით.